გსურთ ტექნიკის განახლება და 250,000 ლარამდე დაზოგვა? ახლა უკვე შესაძლებელია. საქართველოში დაიწყო ფერმერთა მხარდაჭერის პროგრამა და ამ ეტაპზე თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ მოსავლის ამღები ტექნიკის შეძენაზე 30%-ამდე თანადაფინანსება. მაქსიმუმ 250,000 ლარამდე. ჩვენს ცენტრში მარმოტში უკვე წარმოდგენილია ტექნიკის ფართო არჩევანი, რომელიც სრულიად აკმაყოფილებს თანადაფინანსების პირობებს. ახლა კი გაგაცნობთ, რა აგრეგატები შეგვიძლია შემოგთავაზოთ. როტაციური და სეგმენტური სათიბები სხვადასხვა ზომებში, თივის შესაგროვებელი გრეიბლები, პრეს-შემკრები, კარტოფილის მოსავლის აღების ტექნიკა, ასევე გომსელმაშის პროდუქცია, თვითმავალი სათიბები და კომბაინები ხორბლისა და სიმინდისათვის. დაგვიკავშირდით, რათა გაიგოთ მეტი ამ პროგრამის შესახებ და მიიღოთ კონსულტაცია თქვენთვის საინტერესო ტექნიკაზე. ჩვენ დაგეხმარებით არა მხოლოდ ტექნიკის შერჩევაში, არამედ პროგრამაში მონაწილეობისათვის განაცხადის შევსებაშიც..